საქართველოს ვაჭრობის კონკურენტუნარიანობის ზრდა და ამ კუთხით არსებულ პრობლემებზე სასტუმრო რედისონში სემინარზე მსჯელობენ განსახილო საკითხთა შორის საექსპორტო ბაზარზე ქვეყნის პრივილეგიები და ის ღონისძიებები იქნება რომლებიც საქართველოს კონკურენტული უნარების გაუმჯობესებისა და ეკონომიკური ზრდისთვის უნდა გაატაროს სემინარი ეკონომიკის სამინისტროსა და მსოფლიო ბანკის ორგანიზებით ტარდება მას საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებიან Leo Banki, საქართველოს სტრატეგიული ხარდამჭერი და პარტნიორია წლების მანძილზე. ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი ჩვენი ქვეყნის ქვეყანა ჩამოყალიბებაში და განვითარებაში დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან. ძალიან ბევრი მიმართულება და პროექტია დაფინანსებული, როგორც ინსტიტუციონალური, ასევე ინფრასტრუქტურული. ამჟამადაც ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სწორედ ირიგაციის პროექტის დაწყებაზე მსოფლიო ბანკთან ვმუშაობთ, რომელიც წელს უნდა დაიწყოს და იმასაც მოგახსენებთ, რომ მსოფლიო ბანკს განსაკუთრებით დიდი როლი აქვს შეტანილი ჩვენი ეკონომიკის სწორგზაზე დააყენებაში, სწორრჩევების მიცემაში და იმ საკმაოდ ეფექტური კვლევების ჩატარებაში, რომელსაც საქართველოს პროდუქციის კონკურენტუნარობა ქვია. საუბრის მთავარი თემა საერთაშორისო ბაზარზე თქვენი ქვეყნის კონკურენტუნარიანობის გაზრდაა. საბოლოო ჯამში მიზანი სამუშაო ადგილების შექმნა, ექსპორტის ზრდა და სიღარიბის შემცირება. გვინდა მთავრობას ვესაუბროთ საექსპორტო პროდუქტების სახეობების ზრდის შესახებ. ასევე განვიხილოთ უკვე არსებული ექსპორტის მოცულობის ზრდის საკითხიც. ვაჭრობა აღარ არის მხოლოდ ესე ვთქვათ წმინდა ვაჭრობის პოლიტიკა, აქ არის ძალიან ბევრი ფაქტორი იმ ღირებულებათა ჯაჭვში, რომელიც ქმნის ქვეყნის კონკურენტუნარიანობას. სწორედ ამიტომ იქნა დაშლილი ასე ვთქვათ ეკონომიკური ფაქტორები და ფიქრობთ, როგორ მოვახდინოთ ჩვენი რესურსების ფოკუსირება იმ მიმართულებებზე, რომელიც გაცილებით უფრო ეფექტიანია. და უფრო მოგებიანია ქვეყნის ექსპორტის განვითარებისთვის.